ეს არის აოროდეას ხაზის პროდუქცია, რომელიც ზრუნავს ჩვენს სისუფთავეზე. ხელის საპონი დელიკატურად ასუფთავებს, ქმნის რბილ ქაფს, რომელსაც შეუძლია გაანეიტრალოს ყველაზე მძაფრი სუნი თავისი სასიამოვნო სურნელით. არ ირღვევა pH-ი, ტოვებს ხელის კანს რბილს და ატენიანებს, ამცირებს გაღიზიანების რისკს. გამოდგება ყოველდღიური ჰიგიენისთვის. ხოლო აოროდიას კალენდულას ხელის კრემი განკუთვნილია მშრალი ხელების მოვლისთვის იმ დროს, როდესაც სკდება კანი, წითლდება სიცივის გამო და სარეცხის საშუალებების გამოყენების გამო. კალენდულა და შის კარაქი ღრმად კვებავს კანს, ახორციელებს სწრაფ და დამამშვიდებელ სამკურნალო მოქმედებას, ხელს უწყობს კანის ბუნებრივ დაცვას. ვიტამინი E აძლევს პროდუქტს ანტიოქსიდანტურ თვისებებს და ბოლოს გვირილას აქვს დამამშვიდებელი, დამარბილებელი მოქმედება. ახასიათებს მდიდარი, მაგრამ უცხო ტექსტურა. ეს ხელის კრემი სწრაფად შეიწოვება და შესანიშნავად ჯდება კანზე. წაისვით დღეში რამოდენიმეჯერ და მყისიერი შვების შეგრძნებას მიიღებთ. ამ და კიდევ ბევრი საინტერესო ანოტაციისთვის გამოიწერეთ ჩემი გვერდი.